მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა თქვენთვის. ჩვენ ერთად ვკითხულობთ ტაროს თქვენი მომავლისთვის. თქვენ თვითონ წაიკითხავთ ტაროს, ჩემი დახმარებით რა თქმა უნდა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. ეს არის თქვენი ინფორმაცია. და პირველი შეკითხვა. ყველას გვინდა ბედნიერება, რაღაც სწორფილი, კარგი, ნორმალური, ყოველ შემთხვევაში ნორმალური ცხოვრება. ну и რაღაცა ცხოვრების მინიმუმი მაინც ოქონეს ადამიანს, რაღაცა ისეთი. კმაყოფილი. რო ყოველდღიურობა არ იყოს ესეთი დატვირთული იმ ფიქრებით, რომ აი ახალი სამსახური როდის იქნება, საიდან ვიშოვო ეს ფული, რა მიშველება, რა ვიწროთ, ვცხოვრობ, ფართობის ბინის გაფართოვება, ახალი ბინის ყიდვა, მოკლედ უამრავი პრობლემა აქვს ადამიანს, ხო? უამრავი. მოდით ნახოთ, აი შანსები, პერსპექტივები, აი ამ თქვენი ჩანაფიქრების რამდენად გაქვთ. მომავლის პროგნოზი, უახლოესი 2 წელი. თქვენი ჩანაფიქრები. უბრალოდ ჩანაფიქრი, უმთავრესი პირველი ჩანაფიქრი. თქვენი პირველი ჩანაფიქრის პერსპექტივა. ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. თქვენი პირველი უმთავრესი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა არის აი აქ. ამოვიდა თასების მეფე. კმაყოფილება, მიღწევა, ინფორმაცია, არკანის ინფორმაცია, რომელიც პასუხობს თქვენს შეკითხვას. კი, შესაძლებელია შესრულება თქვენი ჩანაფიქრის. გზა, რა გზას გაივლით თქვენ ამ ჩანაფიქრის ასრულებამდე, ნახოთ, როგორ ხედავს ამ გზას. ამოვიდა მეორე მეფე. ფინანსების, მონეტების მეფე. გზა, რომელსაც თქვენ გაივლით. ეს არის თანადგომა. შეიძლება მამაკაცის, შეიძლება ბანკის, ну რაღაცა სტრუქტურ, რაღაც სახელმწიფო სტრუქტურის. ან შეიძლება მემკვიდრეობაც იყოს. მემკვიდრეობა, რომელიც თქვენ გადმოგეცემათ. ყოველ შემთხვევაში გზა აი ამ თქვენი ჩანაფიქრის შესრულებისთვის არის ასე. ორი მეფე ამოვიდა. ორი. და როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ ამ ჩანაფიქრთან ჩანაფიქრის ასრულების მომენტში? ჩანაფიქრის ასრულების პერიოდში როგორ ხედავთ თქვენ ტარო თქვენი კმაყოფილება? თქვენი კმაყოფილება. ხედავთ ხო? ეს არის მიზნების მიღწევა. ну თქვენი ძალიან უზარმაზარი სიხარული. მგონი ხდებით, ეს არის ტაროში უმაღლესი ბოლო არკანი. და ნიშნავს, აი ესეი სამი არკანი ამოვიდა. მიზნის მიღწევა, გზა ამ მიზნის მიღწევამდე და მიზნის მიღწევის მერე თქვენი კმაყოფილება. ორი მეფე ამოვიდა, თასების მეფე, მონეტების მეფე და ბოლოს აი ეს სამყარო, 21 არკანი. მიზნის მიღწევა. მე მგონი ხვდებით თქვენც, რომ არის უზარმაზარი პერსპექტივა თქვენი მიზნების მიღწევის. შემდეგი შეკითხვა. ესე იგი, ერთი უმთავრესი პირველი სურვილი იყო ეს, რაც იყო. ყველა სხვადასხვა სურვილი გაქვთ. შემდეგი სურვილი რა იყოს? შემდეგი შეკითხვა. სამყაროს თანადგომა. მოდით ნახოთ სამყაროს თანადგომა და წყალქვეშა დინებები.
რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? რასთან უნდა იყოთ ფრთხილად გზაზე? ამ სურვილის მიღწევისთვის. გზაზე რასთან უნდა იყოთ ფრთხილად? თქვენი სისუსტე არის უმოქმედობა, პასიურობა. თქვენ უნდა ებრძოლოთ თქვენს თავს, რომ ეს არ დაუშვათ. რასაც ადრე აკეთებდით, რასაც ადრე, როგორ ნაბიჯებსაც დგავდით ადრე, იმ ნაბიჯების გადათქმა ეხლა აღარ გამოგადგებათ და არ წაგადგებათ. წყალქვეშა დინებები, ანუ დაბრკოლებები, რაც თქვენ შეგიშლით ხელს, თუ თქვენ იგივეს გააკეთებთ ამ წარმატების გზაზე. რა შეიძლება მოგიტანოთ აი ამ ნაბიჯებმა? ეს არის კარმული არკანი და აქ არის დაფარული ინფორმაცია. ვნახოთ, რა შეიძლება მოგიტანოთ იგივე ნაბიჯების გადათქმა. იგივე ნაბიჯების გადათქმა. აი, ნახეთ, რა შეიძლება მოგიტანოთ. სიტუაციის გართულება. უბრალოდ სიტუაცია დააფიქსირებს ამ თქვენს ნაბიჯებს, ამ თქვენს საქციელს, ამ თქვენს მიდგომებს და უბრალოდ ხელი შეგეშლება თქვენ ამ გზაზე წარმატების მიღწევაში და შეიძლება ვერც მიაღწიოთ ასეთი ნაბიჯებით. ამიტომ ამასთან უნდა იყოთ ფრთხილად. ესე იგი, შეკითხვა იყო ასეთი: წყალქვეშა დინებები, ის დაბრკოლებები, რაც შეიძლება შეგხვდეთ თქვენ გზაზე. ეს არის იგივე სისუსტეები, თქვენი პიროვნული სისუსტეები, რამაც შეიძლება თქვენ შეგიშალოთ ხელი. ეხლა ვნახოთ ადამიანები, რომლებიც შეიძლება ასევე ხელი შემშლელი ფაქტორები იყვნენ ამ გზაზე, წარმატების გზაზე. ადამიანები, ვინ შეიძლება შეგიშალოთ თქვენ ხელი? ვინ შეიძლება თქვენ შეგიშალოთ ხელი? ან რა? აქ ჩანს პიროვნება. პიროვნება, რომელიც ელოდება რაღაც ფინანსებს, თითქოს ფინანსური ინტერესი აქვს. რაღაც აი ესეთი, შეიძლება თქვენ იყოთ, შეიძლება თქვენ იყოთ, რაღაც ფინანსური ინტერესი გაქვთ რაღაც, მაგრამ უმოქმედობა, პასიურობა ჩანს. ეს ისევ თქვენი რაღაც დამახასიათებელი თვისება ჩანს აქ. არის აგრეთვე პიროვნება, რომელსაც თქვენს მიმართ აქვს გრძნობები. გრძნობები, სერიოზული, რომანტიკული გრძნობები. ის ნაბიჯებს დგავს სხვათა შორის თქვენსკენ და იცით რა არის? აბა ვნახოთ. ხომ არ არის დაკავშირებული აი ეს თქვენს ჩანაფიქრთან? ჩანს მამაკაცი. მამაკაცი ჩანს, რომელიც თითქოს ხელი შემშლელი აი ამ ბედნიერების გზაზე, იცით? მამაკაცი გიშლით ხელს თქვენ ამ ბედნიერების გზაზე. და კიდევ შეიძლება შეგიშალოთ ხელი, როგორც გითხარით აი ამის წინ თქვენმა რაღაც ჩვევებმა, სიზარმაცემ, უმოქმედობამ. და რაც არის კიდევ რაღაც თვისება, რომელიც არ გამოადგება ამის საქმეს, რასაც თქვენ ადგეხართ. და ვნახოთ სამი კარტი, რას გეტყვით. სამი კარტის ინფორმაცია. სამი კარტის ინფორმაცია რას გეუბნებათ? ერთი, ორი და სამი. ჩანს თქვენი ზეიმი და გამარჯვება საკუთარ თავზე. ეს უკვე მომწონს, საკუთარ თავზე გამარჯვება. და წარსულში რომ ტოვებთ აი ამ ძველ რაღაცებს, ესეც მომწონს. წარსულს ემშვიდობებით.
და მომავლით ცხოვრობთ, ეს მშვენიერია. აი ეს რასთან დაკავშირებით ამოდის. წარსულში რჩება პრობლემა, თქვენი პრობლემები. Да, ესეც სიხარული რასთან დაკავშირებით ამოდის. Сихарული ჩანს ფინანსებთან დაკავშირებით. Имушавებთ, გექნებათ, არ იმუშავებთ, არ გექნებათ. Ფინანსები, რომელიც თქვენი შრომით უნდა გამოიმუშაოთ. Да შუაში აი ეს გამარჯვება, გვირგვინი. ნახეთ, ფინანსები ისევ სავსე, სისავსე, ოჯახის სისავსე. სხვათა შორის, აი ამ არკანთან დაკავშირებით უნდა იყოთ ფრთხილად. იმ ხელა წარმატება ამ არკანში და იმ ხელა ფინანსური ენერგია ტრიალებს, რომ აი ამასთან უბრალოდ ფრთხილად უნდა იყოთ, რომ არ გახდეთ ამპარტავანი, არ გაგაფუჭოთ თქვენ ამ წარმატებამ, არ გაგაფუჭოთ თქვენ ამ სიკეთემ, ღვთის მადლმა, ძალიან დიდმა მადლმა. ეს უნდა მიიღოთ თქვენ, იცით როგორ? როგორც აი გამოსაცდელი, გესმის, გამოსაცდელი, აი როგორც საშიშროება, აი როგორც თევზს რომ ჩაუგდებთ ანკეს სატყუარათი, ხო? თევზი ხო მიდის მასთან, ამ სატყუარასთან, რომ შეჭამოს საჭმელი, მაგრამ ამ დროს ნებადური რას აკეთებს? იღებს ამ ანკეს და ამოაგდებს თევზს, ფაქტიურად ატყვევებს მას. ასეთნაირად თევზი იღუპება. ესეც არის ერთგვარი სატყუარა. თუ თქვენ გონივრულად მიუდგებით ამ საკითხს და თავში არ აგივარდებათ, თუ გაწონასწორდებით, თუ გულში ჩაიხუტებთ აი ამას როგორც ღვთის მადლს და არა როგორც ფულს, მაშინ ყველაფერი სხვანაირად იქნება. თქვენ აი ამ მადლში უნდა დაინახოთ მადლი, რასაც ქვია, და სიკეთე, ღვთის საჩუქარი, რომელსაც თქვენ იმსახურებთ რაღაცის გამო. და თქვენ ამას არ უნდა შეხედოთ როგორც მატერიალური მიწიერი რაღაცა, მარტო ფული არ უნდა დაინახოთ მასში. ეს ფული თქვენ უნდა მოახდინოთ აი ამ ფულის, როგორ გითხრათ, აი კეთილად გამოყენება. იყავით ქველმოქმედი იყავით. რასაც ვიღებთ ჩვენ, ხო, შემოსავალს, იქიდან 10% უნდა გასცეთ. ეგლესიურადაც ასეა და ყველაფერში ასეა. სამყარო ითხოვს სამაგიეროს. რატომ იცით? მოგცათ მადლი, გაჩუქათ მადლი, გარგუნათ, ღირსად ჩაგთვალათ, რომ ეს მადლი თქვენზე გადმოსულიყო, თქვენც მადლობა უნდა უთხრათ, უნდა გასცეთ და უნდა წარმოთქვათ ეს სიტყვები: სამყაროს ვალი გასტუმრებული მაქვს. მიხვდით, ხო? სამყაროს ვალი გასტუმრებული მაქვს. ერთი მეათედი უნდა გასცეთ აი იმ შემოსავალიდან, რასაც აიღებთ. ეს იქნება ხელფასი თუ რაც იქნება, აი ესეთნაირად. ერთი მეათედი პროცენტი. ხო, მოკლედ, აი ეს არკანი ამოვიდა, საკმაოდ ძვირფას ინფორმაცია, საკმაოდ წარმატებული ინფორმაცია თქვენთვის და ამოდის აი აქ, მოკლედ, აი აქ რუტინული სამუშაო გაქვთ და აი ესეც ზეიმი და მიიღებთ აი ასეთ რაღაც ბონუსებს სამყაროდან, დიდი საჩუქარი. აქ მოიაზრება უძრავი ქონება, აქ მოიაზრება პირადი საკითხების მოწესრიგება, ცოლქმრობა, დაოჯახება, შვილები, გამრავლება, ყველაფერი მოიაზრება აი ამ არკანში. იმიტომ გეუბნებით, რომ ეს ყოველმხრივ ძალიან ძვირფასი არკანია და ამასთან უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად, მოფრთხილებულად. ეს არის დიდი მადლი. ლატარიაში რომ იგებენ დიდ ფულს, როგორ ფიქრობთ თქვენ, არის თუ არა ეს ტვირთი ადამიანისთვის? ტვირთი. ალბათ თქვენთვის გაუგებარია, ხო, რას ვამბობ. ლატარიას მე შეგნებულად არ ვთამაშობ, რატომ იცით? შეიძლება მოვიგო, მით უმეტეს მაქვს მე პერსპექტივა, რომ ტაროზე მაგალითად გავშალო, გამოვთვალო რაღაცეები და ვითამაშო. შეიძლება მოვიგო ჯეკპოტი. არ არის გამორიცხული. მაგრამ
მერე ის ჯეკპოტი, მერე ის იგივე ღვთის მადლი. რას მომთხოვს მე? მე ხო არ ვიცი. საშიშია. შეიძლება რაღაც მომთხოვოს, რაღაცა ფიზიკურად, ან ჩემი ჯანმრთელობა, ან ჩემი არ ვიცი, არც კი მინდა გაფიქრება. სამაგეროდ შეიძლება რამე მომთხოვოს, ამიტომ არ მინდა მე ეს. რაც მაქვს, აი ეს მცირედი, ისიც საკმარისია. ანუ რისი თქმა მინდა, როცა სამყაროდან ღებულობთ, აი ამხელა, საჩუქარს, უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილად. ჩვენ მარტო საჩუქარი არ უნდა დავინახოთ, ჩვენ უნდა დავინახოთ ის, რომ აქ არის ჩადებული რაღაცა გამოსაცდელი ჩვენი სულის. როგორ ჩავაბარებთ ამ გამოცდას? არ გაგვიფუჭოს სული, გესმით? აი ამ ძალიან დიდმა მატერიალურმა მიწიერმა ცდუნებამ არ გაგვიფუჭოს სული. სამყაროს ჭირდება ჩვენი სუფთა სული და არა აი ეს ფულით გახარებული სული, ხო? ფული არის უბრალოდ სატყუარა, რომ აბა როგორ გაუძლებს ჩვენი მენტალიტეტი, ჩვენი გონება, ჩვენი სული როგორ გაუძლებს ამ ცდუნებას? მიხვდით, რასაც ვამბობ, ალბათ გამგები მიხვდება. დიდი სიმდიდრე სულაც არ არის ბედნიერება. დიდი სიმდიდრე არის გამოცდა, სულის გამოცდა. დიდი სიმდიდრე იწვევს სულის ხრწნას გარკვეულ ადამიანებში. მაგრამ თუ ადამიანი არის მაღალ დონეზე მენტალურად განვითარებული, მისთვის ეს მატერიალური სიმდიდრე არაფერს არ წარმოადგენს. აბსოლუტურად არაფერს. მისთვის სიმდიდრე იქნება მხოლოდ, რა იცით, სწავლა, მაგალითად ცოდნის მიღება, განვითარება, სულიერად განვითარება. ასეთი ადამიანი ფულს არც გააჩერებს სახლში, მას გასცემს ქველმოქმედებაში. იმიტომ რომ ფულის დიდი ფული ეს არის სიმძიმე სულისთვის, რომ გაითვალისწინოთ ისე. მაგრამ ამავე დროს ძალიან საჭირო და ძალიან აუცილებელიც. ზომიერების ფარგლებში ადამიანს უნდა ქონდეს ისეთი ცხოვრება, რომ აი აუცილებელი პირობები უნდა ქონდეს, სახლი, ბინა, უნდა შეძლოს სწავლა, განვითარება, საყვარელი საქმის დაწყება, საყვარელი საქმის განვითარება. აი ამას უნდა მოახმაროს ეს ფული, თუ მას ხელში ჩაუვარდება, ასე ვთქვათ, აი ეს ფული. გართობაში რამდენი ვიცით ჩვენ ასეთი ადამიანი, ვისაც ძალიან კარგი დედმამა ყავთ და ხელსაც არანძრებენ ეს ახალგაზრდები, მთლიან დამოკიდებულები არიან თავიანთ მშობლებზე, თავიანთ მშობლების ფულზე და იწყებენ ნარკომანობას, ლოთობას, უზნეო ცხოვრებას. ასეთი ადამიანები უბრალოდ ვერ აბარებენ გამოცდას და ძალიან, ძალიან უბრალოდ ხდებიან ასეთი დემონის მსხვერპლი. რასაც ქვია მამონა, ფულის დემონს ქვია მამონა. კარგი, შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ და მიყურეთ. ფრიად კარგი ინფორმაცია ამოვიდა მათთვის, ვისაც სასიცოცხლოდ ჭირდება ფული და რაღაც კეთილდღეობა, რაღაცა დონის კეთილდღეობა. და კიდევ ერთხელ შევახსენებ ამ ადამიანებს, რომ ჩაგივარდებათ თუ არა აი ესეთი მადლი ღვთისა ხელში ფინანსების სახით, იყიდეთ მხოლოდ საჭიროება, რაც თქვენთვის აუცილებელია. თუ თქვენ არ ხართ მენტალურად ისეთ დონეზე, ნუ შეეჭიდებით ფფუნებას, გაუფრთხილდით თქვენ სულს, იფიქრეთ უფრო მენტალურ განვითარებაზე. და შეიძინეთ აუცილებელი, რაც არის მაგალითად ბინა და სამსახური და ნუ რაღაცა ესეთი. კარგით, შემოკარგო, ძალიან გავიგრძელდა ეხლა საუბარი. მიხვდით ალბათ, რასაც ვამბობ და საითაც მიმყავს მის საუბარი, რისთვისაც უნდა იყოთ ფრთხილად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაპეთ, დალაიქეთ. ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ 599577343. ვიმეორებ, 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო გიპასუხებთ. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული.
ასეთნაირად დაგემშვიდობებით, დროებით, მომავალ შეხვედრამდე.